საუკუნის დონკიხოტი. ქარის წისქვილებს ვებრძვი დღეთახა, ქარი აშარი ჩემი სტიქია, მე ამ ცხოვრების დონკიხოტი ვარ, საით მივდივარ ვერ გამიდია. მე უხილავი სხივი მომიხმობს, თითქოს ზრუნავს რომ მისებულ წყინავდნენ, შემოიჭრება გულის კუნჩულში და ყველა ნაღველს გარეცავდნენ. მერე ჩემ ცხენებს თვალთავუკიდან ვიტრინი ლატის მძივებად მიქცევს, მომიალესებს როგორც გრძნეული სამარადისოდ მისკენ მიმიღნი. ქარის იქიებს ვერძი ქარდაქარ, როგორც მიჯნური ისე მამშვიდებს, ამ საუკუნის დონკიხოტი ვარ და სხვას იქიებს ვეღარ გავიწყებ. 2018 წელი, მანჩოს ლექსები.